აზიური ფაროსანასაგან სიმინდის დაცვის მიზნით დასავლეთ საქართველოში საყანე ფართობების დამუშავება დაიწყო. პირველ ეტაპზე წამლობითი ღონისძიებები აბაშის მუნიციპალიტეტში, ეგრეთ წოდებულ ანჯელის მასივში მიმდინარეობს. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით მობილიზებულია 12 ერთეული სპეციალიზებული ტექნიკა. ივლისის შუარიცხვებიდან კი სიმინდის ფართობების მასშტაბური დამუშავებაა დაგეგმილი. ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის საკოორდინაციო შტაბის ხელმძღვანელის განმარტებებით სასოფლო სამეურნეო კულტურებზე აზიური ფაროსანას გავრცელების თავიდან აცილების მიზნით ტყის პერიმეტრზე ბუფერულ ზონებში დაცული ტერიტორიების მიმდებარედ დამონტაჟებულია 60,000-მდე მოიზიდე და გაანადგურე სადგური. ლაშა შალამბერიძის თქმით, სამეგრელოს, გურიის, იმერეთის რეგიონებისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც მავნებელი ფიქსირდება, წამლობა თერმული ნისლის ტექნოლოგიით და ცივი შესხურებებით ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს. დღეიდან დაიწყო საყანე ფართობების პერიმეტრების შეწავლა, რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს მავნებლის რაოდენობას იმ ტერიტორიაზე, სადაც არის განთავსებული საყანე სიმინდის ფართობები. ჩვენ ასევე ივლისის შვარიცხვებიდან უშუალოდ დავიწყებთ სიმინდის ყანების შეწავლა დასავლეთ საქართველოს მთლიან ტერიტორიაზე, სადაც იქნება საყანე ფართობები.